Хакеры же люди свободные, как художники. Они, значит, настроение у них хорошее, они встали с утра и занимаются тем, что картины рисуют. Также и хакеры. Они проснулись сегодня, прочитали, что там что-то происходит в межгосударственных отношениях. Если они настроены патриотически, они начинают вносить свою лепту, как они считают правильно. თითქოს შემთხვევით წარმოთქმული პუტინის სიტყვები რეალურად რუსეთის ჰიბრიდული ომის სტრატეგიის ანარეკლია. თანამედროვე მსოფლიოში ომს ის აწარმოებს არა მხოლოდ ტანკებით და ბომბებით, არამედ საინფორმაციო სივრცეში, ეკონომიკურ ფრონტზე და საზოგადოებრივ ურთიერთობებში. საქართველოში 2008 წლის შემდეგ კრემლმა ბრძოლის მეთოდები შეცვალა და ეგრეთ წოდებულ რუხ ზონაზე გადაეწყო, რომელიც შედარებით ხანგრძლივ პერიოდს მოიცავს და დღემდე გრძელდება. თვითონაც აღიარებენ ტანკები და თვითმფრინავები და ამა თუ იმ ტერიტორიის კონტროლი და ადამიანების ესე ვთქვათ დამორჩილება უფრო ძველი მეთოდებია და არ არის იმდენად მარგი ქმედების კოეფიციენტი მაღალი როგორიც შეიძლება რბილი ძალით იყოს, იმიტომ რომ რბილი ძალის მეშვეობით ხდება ადამიანების გონებაზე ზემოქმედება, მათი აზრის ფორმირება იმ მიმართულებით, რომელიც უშუალოდ რუსეთის ინტერესებში შედის. რუსეთის ჰიბრიდული ომი განსაკუთრებით საინფორმაციო სივრცეშია აქტიური, სადაც ყალბი ამბებით, დეზინფორმაცია პროპაგანდით და მიზანმიმართული ნარატივებით მიმდინარეობს საქართველოს დასავლური კურსის შესახებ, რომლის მიზანია ნდობის დასუსტება და საზოგადოების პოლარიზება. Აი სოციოლოგიური კვლევების დონეზე სწავლობენ ქართულ საზოგადოებას, მათ შორის სხვათა შორის ასაკობრივ ჯგუფებს თქვენ წარმოიდგინეთ. ანუ მათ ზუსტად იციან იდეაში პირობითად 10-დან 20 წლამდე ახალგაზრდა მამაკაცს, ან ახალგაზრდა ქალბატონს, ეთნიკურ ქართველს კონკრეტულ რეგიონში რა მისწრაფებები აქვს. არის ის პროევროპული, არის პრო ასე ვთქვათ ნაციონალისტურად განწყობილი, არის ის სამსახურის ძიებაში, რა ტიპის სამსახურის ძიებაში არის, რა ეთაკილება, რა არ ეთაკილება. რუსეთის სპეცსამსახურები, როდესაც საქართველოსნაირ ქვეყნებზე მუშაობენ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც კონსტიტუციური ღონისძიებები ჩვენი მხრიდან არის, ну თუ არა აგრესიული, როგორც მინიმუმ არა იმ დონეზე, როგორც უნდა იყოს, ისინი ჩათვალეთ ისეთი ტიპის ინფორმაციას აგროვებენ, რომელიც საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში საკმაოდ ეფექტიანად ეხმარებათ, რომ დაგეგმონ მსგავსი ტიპის საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაციები. რაც უფრო ერთმანეთთან დაპირისპირებული იქნება ქართული საზოგადოება, რაც უფრო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, ნებისმიერი სხვა სახელმწიფო უწყება არასამდო იქნება ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობისთვის, ჩათვალეთ, რომ მათი მიზანი მიღწეულია. ეს არის ცნობილი მეთოდი, რომლებიც უკვე დანერგილია ავტორიტარულ სახელმწიფოებში, ნარატივების ცვლილებები, ისტორიის გაყალბება, დეზინფორმაციის დიდი ნაკადით მიწოდება საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ საზოგადოებრივ აზრზე მოხდეს და манипуლირება. იმისთვის რომ რაღაცნაირად მომხრეები შეიძლება, ტროლების, ბოტების ფაბრიკები მოსკოვში, პეტერბურგში, ეს ხო ძალიან ცნობილი მეთოდებია, რომელიც უკვე გაშიფრულია. და ამ მეთოდებს იყენებენ ყველგან, სადაც უნდათ და მათ შორის საქართველოშიც უკვე. სადაც უნდათ ამ საზოგადოებრივი აზრით манипуლირება. აქ საქმე გვაქვს აი წლობით მიმდინარე პროპაგანდასთან, ანტიდასავლურ პროპაგანდასთან, ანტიევროპულ პროპაგანდასთან, რაც იმავდროულად ნიშნავს ანტიქართულ და ანტიხალხურ პროპაგანდას და სწორედ ამის შედეგია, რასაც სამწუხაროდ პერიოდულად ჩვენ უყურებთ. დიახ, რუსეთმა ხელი შეუწყო ევროპაში ახალი მიგრაციული ტალღების შემოდინებას. ძირითადი გამომწვევი ამ ევროსკეპტიკოსებისა, რომ უარი ეთქვათ ევროკავშირის გაფართოებაზე მიგრაციული ნაკადები იყო. ჩვენ აუცილებლად გამოვზარდით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოიხადოს. კრემლის ამ სცენარის ინდიკატორები საქართველოში 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს ყველაზე ნათლად გამოჩნდა, როდესაც ეგრეთ წოდებული რუსული კანონით საზოგადოების რეაქცია დატესტეს, ხალხში არჩევნების მონაწილეობის мотиваცია გაზარდეს და შექმნეს ლეგენდა, რომ კენჭისყრის დღეს ამომრჩეველთა მაქსიმალური აქტივობა დაფიქსირებულიყო და მართველ გუნდს ხმათა უმრავლესობის გაფორმებისთვის ხელშესახები არგუმენტი ჰქონოდა. არჩევნები საერთო საქმეა. ეს არის პირდაპირ რუსული სპეცსამსახურების მუშაობის, რომელმაც იცის ფსიქოლოგია, ქართველების ფსიქოლოგიას სწავლობდნენ წლების მანძილზე. გამოგვაყვანინეს ხალხი, ამდენი ხალხი თუ გამოდის ამ კანონზე და რაღაცა, ესე იგი მობილიზაცია არჩევნებზე იქნება ისეთი,
რომ ჩვეულებრივ გაყალბებას ნამდვილად აჯობენ. ესეც რუსული სცენარი, ეს შოკი არის ამისი ნაწილი, რომ დაიჯერო ბოლო წუთამდე და უცებ ჩაგარტყან თავში, რომ ის ყველაფერი, რისაც გჯეროდა, რაც მართლა მოხდა, ეს ყველაფერი თურმე არ არსებობს. პროპაგანდა დეზინფორმაციის გარდა კრემლი საქართველოს წლების განმავლობაში სხვადასხვა სახის ტექნოლოგიებითაც ტესტავდა. მაგალითად 2019 წელს რუსეთმა მასშტაბური კიბერშეტევა განახორციელა საქართველოზე, რაც მიზნად ისახავდა სამთავრობო სისტემების პარალიზებას. ეს იყო განგაში სიგნალი, რომელმაც აჩვენა თუ რამდენად დაუცველია ქვეყანა ჰიბრიდული საფრთხეების წინაშე. ჩვენ ძალიან მდიდარი გამოცდილება გვაქვს განსაკუთრებით რუსული აგრესიის პირობებში სხვადასხვა კიბერსაშუალებების მოსიჯვის ჩვენ ქვეყანაზე, მათ შორის საჯარო სექტორზე. იქნებოდა ეს კიბერომი თუ ცალკეული კიბერკამპანიები, კიბერშპიონაჟის, ძალიან ბევრი რამ გამოისდება ჯერ ჩვენთან და მე სხვა ქვეყნებში. ერთგვარი პოლიგონი ვართ სხვადასხვა ქვეყნების კიბერუსაფრთხოების სფეროში გასატესტად რაღაც საშუალებების. სწორედ კიბერუსაფრთხოების ტექნოლოგიებით ცდილობს ზემოქმედებას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე რუსეთი, სადაც მთავარ შემსრულებლებად სპეცსამსახურებზე დაქვემდებარებული ჰაკერული ჯგუფები არიან. გაკეთებული ჰქონდათ მოწყვლადობები, სად შეიძლებოდა გაეკეთებინათ შეტევა რუს ჰაკერებს და რომელ სერვერებზე, რომელ კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე ეს ეხებოდა სარკინიგზო, საჰაერო, საზღვაო, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურებს, მათ მოწყვლადობებს. რო წარმოვიდგინოთ, რამხელა მავნებლობასთან გვაქვს საქმე, შეიძლება რაღაცა საშინელი ავიაკატასტროფა გამოიწვიონ, ადამიანები დახოცონ, ტვირთები ჩაძირონ, უბედურებები დაატრიალონ, ელექტროენერგია გათიშონ, კრიტიკული ინფრასტრუქტურა გათიშონ, პანიკა გამოიწვიონ. ხელ სოფლიოში უკვე საუბრობენ იმაზე, რომ დიახ, ამის უკან რუსეთია, რომელიც ათეულობით, ასეულობით თუ არა, მილიონს ხარჯავდა სპეციალური დეპარტამენტების შექმნა, არა მარტო FSB-ში, არამედ სხვა სამსახურებში, სხვადასხვა საშუალებები ერთვება, ჰიბრიდული სხვადასხვა საშუალებები, ჰაკერული სხვადასხვა საშუალებები ერთვება, ხო? მსგავს შეტევებს არამხოლოდ ტექნოლოგიური ზიანის გამოწვევა შეუძლია, არამედ საზოგადოების ფსიქოლოგიურ უსაფრთხოებასაც არღვევს. მისი მიზანია შიშის დათესვა და კონტროლის დაწესება, რაც საქართველოს ბოლოდროინდელი შემთხვევებიდან ომის დაწყების ან ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტის გახსნის ნარატივებიდანაც ჩანდა. ნუ ვისით გვემუქრებოდნენ? ვინ დაიწყებდა ომს საქართველოში, ხო? ისე ის ვინც დაიწყო 2008-ში, ის ვინც დაიწყო 1921-ში და 1800 პირველში სახელმწიფო გაგვიუქმა საერთოდ. ვინ იწყებს, ეგ იწყებს. ერთადერთი ომის დამწყები თანამედროვე სოფლიოში არ რუსეთი. რუსეთი იწყებს ომს იქ სადაც უნდა მას. საბოლოო ჯამში სწორედაც აი ამ ომს უკავშირდება ქართული ოცნების მხრიდან აი კლასიკური გაგებით საინფორმაციო ფსიქოლოგიური ომი, ოღონდ რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ კი არა, საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, იმიტომ რომ როდესაც ისინი საუბრობენ უკრაინაზე, არ საუბრობენ მოლდოვაზე. როდესაც ისინი საუბრობენ უკრაინაზე, არ საუბრობენ კვიპროსსა და თურქეთს შორის არსებულ, ასე ვთქვათ, კონფლიქტზე, რომელიც სახეზია, მაგრამ შვიდობიანად არის დარეგულირებული გამოიცანისთვის მიერ, ევროკავშირის მიერ. არ საუბრობენ ჩრდილოეთ ირლანდიასა და გაერთიანებულ სამეფოს შორის ევროკავშირის მიერ დარეგულირებულ კონფლიქტზე. არ საუბრობენ ბალკანეთის კრიზისის ამოწურვაზე, რომელიც ფაქტიურად გეოპოლიტიკურად წარმოუდგენელი ჩანდა 90-იანების შუაში და ბოლოში. არ საუბრობენ ბასკეთის სეპარატიზმზე, არ საუბრობენ კატალონიის სეპარატიზმზე, არ საუბრობენ სამხრეთ ტიროლის სეპარატიზმზე, რომლებიც სწორედაც დარეგულირებულია და ტანკები ბარსელონაში და ვიტორიაში არ დარბიან, იმიტომ და რაკეტები არ ცვივა, იმიტომ რომ ევროკავშირის ქუდია საბოლოო ჯამში და ჩვენი კონფლიქტების მოგვარებაც სწორედაც დაკავშირებულია ევროპულ პერსპექტივასთან და ევროპაში ინტეგრაციასთან. ამას ხაზს უსვავ. ქართულმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ აფხაზები მიამის მომსწრე ვიყავენ. მე მეკითხებოდნენ აფხაზები მაგიდის მიღმა სხვათა შორის, როდესაც დისკუსიები ჰქონდათ, რომ ყოჩახ თქვენ მაინც რუსების წნეხის და მიუხედავად როგორ ახერხებთ დასავლეთისკენ სვლას. რუხზონაში რუსეთის ქმედებების პარალელურად საქართველოს უსაფრთხოების თვალსაზრისით სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც 2012 წლიდან ქვეყნის უსაფრთხოების კონცეფცია აღარ განახლებულა. დოკუმენტი, სადაც რუსეთისგან მომდინარე საფრთხეებზე განსაკუთრებული აქცენტები უნდა ყოფილიყო გაკეთებული და საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის ხელშიშლასა და რუსეთის მხრიდან დესტაბილიზაციის მცდელობების თავიდან ასარიდებლად მთელი რიგი ქმედითი ნაბიჯები უნდა ყოფილიყო გაწერილი, მით უმეტეს თანამედროვე ტექნოლოგიების პირობებში. ბოლოდროინდელი მოვლენები კი სერიოზულ კითხვის ნიშნებს აჩენს საქართველოს მომავალზე და იმ პროპაგანდის შედეგებზე, რომლის მისაღებადაც რუსეთს ათეული წლები დასჭირდა. საქართველოსთვის განვითარება არის როგორ ვთქვათ, თვითმყოფადობისა და გადარჩენის საკითხი.
ჩვენ ეკონომიკური განვითარება არ არის მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ უკეთ ვიცხოვროთ. ეს რეალურად არის პასუხი იმ ხაზისა, ვიქნებით თუ არა ჩვენ თუმცა ერთ 10 წლებში ვიარსებობთ თუ არა როგორც სახელმწიფო. ჩვენ იმ ხელა გამოწვევების წინაშე ვდგავართ ეროვნული უსაფრთხოების კუთხით, რომ ამას შეიძლება ძალიან ძლიერი ეკონომიკა და ინვესტიცია უსაფრთხოებაში.